Eden საქართველოს 6 დიდი ქალაქის ქუთაისის, რუსთავის, გორის, ფოთის, ზუგდიდისა და თელავის მოსახლეობას თანამედროვე გარემოსათვის უსაფრთხო ახალი მუნიციპალური ავტობუსები მოემსახურება. ქალაქებისათვის ავტობუსები ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ურბანული ტრანსპორტის განვითარების პროგრამის ფარგლებში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერი შეიძინა. Ძალიან მოხარული ვარ, თუნდაც ბავშვებისთვის უფრო მნიშვნელოვანია, რომ ტრანსპორტი იქნება. თითქმის 15 წლიანი პაუზის შემდეგ თელავში მუნიციპალური ტრანსპორტი გამოჩნდა. საწყის ეტაპზე 5 ავტობუსი თელავში იმოძრავებს. მოგვიანებით კი ახალი ტრანსპორტის სოფლებსაც მოიცავს. ავტობუსი 50 მგზავრისთვისაა განკუთვნილი. ახალი ავტობუსი პირველებმა ქალაქში კახეთის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა თელავის მერმა და საკრებულოს თავმჯდომარემ იმგზავრეს. თელავის მოქალაქეებს გადაადგილება შესაძლებლობა გადაადგილდნენ ძალიან კომფორტულად და ყველა იმ რეგულაციების დაცვით, რაც დღევანდელ პერიოდში, პანდემიის პერიოდში არის მიზანშეწონილი. COVID პანდემიიდან გამომდინარე ჩვენს ქვეყანაში მუნიციპალურ ტრანსპორტში ნიღბის გარეშე მოძრაობა იქნება დაუშვებელი და მაქსიმუმ 20 ადამიანის მგზავრობა გადაადგილება იქნება დაშვებული. Ახალი და თანამედროვე ტრანსპორტით ახლა უკვე გორშიც იმგზავრებენ. მოსახლეობა საშუალება ექნება უსაფრთხო და კომფორტული ტრანსპორტით ისარგებლოს. ქალაქში სულ 25 ავტობუსი იმოძრავებს და უახლოეს მომავალში კიდევ 5 დაემატება. სატრანსპორტო საშუალებები 10 მარშრუტზე გადანაწილდა. ავტობუსები ეკოლოგიურად სუფთაა, აღჭურვილია, ადაპტირებულია შესაძლო პირებისთვის სპეციალური ასასვლელით. აღნიშნული ავტობუსები გარკვეული პერიოდის მანძილზე მოსახლეობას მოემსახურება უფასოდ. ეს იყო ხალხის მოთხოვნა, დიდი ხნის მოთხოვნა და 25 ავტობუსი მიიღო ქალაქმა, რომელიც მთლიანად ქალაქის ყველა მიმართულებით იმოძრავებს. ქალაქებისთვის ავტობუსები ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ურბანული ტრანსპორტის განვითარების პროგრამის ფარგლებში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით შეიძინა. ყველა ავტობუსი ევრო 5 სტანდარტისაა. ახალი საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოსახლეობა დღეიდან ქუთაისშიც ისარგებლებს. არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირამიდების სპეციალური ასასვლელი, ასევე გახლავთ სხვადასხვა საინფორმაციო დაფები, რომელიც მოსახლეობას აძლევს ინფორმაციას ავტობუსების გადაადგილების შესახებ. სულ მალე დამონტაჟებული იქნება ასევე უკონტაქტო გადახდის სისტემები. საქართველოს 6 ქალაქში თანამედროვე ტიპის ავტობუსები სატრანსპორტო ხაზებზე დღეს გამოუშვეს. პირველ ეტაპზე მგზავრობა უფასოა. ყველა ავტობუსი სრულიად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ეპიდვითარების გათვალისწინებით ავტობუსებში COVID-19-ის პრევენციისთვის ყველა წესია დაცული. ყოველი სამუშაო დღის ბოლოს ავტოტრანსპორტს დეზინფექცია ჩაუტარდება.